ყველას მოგესალმებით, თქვენ ხართ YouTube აღზე ირაკლი გიადაშვილი საქართველო. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ჩემპიონთა ლიგაზე, კვარაცხელია, მამარდაშვილი და ქოჩორაშვილის გუნდებზე. სანამ ამას დავიწყებთ, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, ეს მე ძალიან დამეხმარება. ხო, დავიწყოთ მამარდაშვილი და კვარაცხელიადან. სადაც ჩემპიონთა ლიგის მერვე ფინალში კვარაცხელიას პარიზი შეხვდა მამარდაშვილის ლივერპულს. თამაში დამთავრდა 2-0 PSG-ს სასარგებლოდ. ხო, ხუჩამ გაიტანა გოლი და ჩაატარა მასტერ კლასი. აი თუ დინად გაჩვენებთ. აი აქ 7 დარტყმა ქონდა. 2 დარტყმა იყო კარში და 3 დარტყმა დაუბლოკეს ხუჩას. ის დასახელდა MVP-ით. მამარდაშვილმა მთელი მატჩი ითამაშა. მას ქონდა 4 სეივი, 4 სეივი ქონდა მამარდაშვილს. გადაარჩინა ბევრჯერ თავისი გუნდი, რამდენიმე გოლებისგან. ორივე მითამაშა მთელი თამაში და კვარაცხელია დასახელდა MVP-ით. კარგით, ეხლა გადავიდეთ შემდეგ თამაშზე. აი მეორე თამაში სპორტინგი, ქოჩორაშვილის სპორტინგი ეთამაშებოდა ლონდონის არსენალს და დაამთავრდა ანგარიშით 1-0. ერთადერთი გოლი თამაში გაიტანა კაი ჰავერცმა. გიორგი ქოჩორაშვილი ძლივს ბოლოს მოხვდა განაცხადში, დიდი ხანი ის არ გამოჩენილა განაცხადში, მაგრამ სამწუხაროდ თამაში არ უთამაშია. აი აქ კაი ჰავერცი სკამიდან შემოვიდა და გაიტანა ბოლო წუთზე გოლი. ხო, ვუსურვებთ ქოჩორაშვილს უფრო მეტი ითამაშოს. სპორტინგი ახლა რთულ სიტუაციაში არის, მათი მთავარი მოთამაშე ლუის ხავიერ სუარეზი ბევრი ყვითელი ბარათის გამო გამოტოვებს შემდეგ თამაშს ლონდონში და ძალიან რთული იქნება მათთვის ამ თამაშის გადმობრუნება. კარგით, ყველას მადლობა ყურებისთვის, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, მე ძალიან დამეხმარება. მადლობა ყველას, აბა კარგად.